გამარჯობა, თქვენ წინაშე პოდკასტის შეცვლა, რომელსაც წარმოგიდგენთ ნიკო და ზვიგენა. ეს პოდკასტი პატრონის ექსკლუზიური გადაცემაა, მაგრამ ამ ეპიზოდს ლუკას თხოვნით YouTube-ზე წვდებთ. ეს ეპიზოდი მე და ზვიგენამ რამდენიმე ხნის წინ ჩავწერეთ და აზრის გასაგებად წინა ეპიზოდებში დავუბრუნდეთ. Am გამოცდილებით, ხავერდუნად გადავდივართ 2017 წელზე და ანუ ნიკო რაღაც სახეზე მეცნობა რა, აი ბურთელი რაღაც ერთად ვცდილობდით გავხცეულიყავით რაღაც ეს და მოგეთ ალბათ ძალიან დაძაბული იყო ეს ნიკოსთან არ მithkoms აგერ პირდაპირ ეთერში გავიტყვი. ეს მატჩის მე მგონი კომისარი იყო, ალბათ სტატისტიკას ამევდი თვალს რა და ანუ იქ საჭდილობლად იმ პაპანაკევას სიცხეში ერთი რაღაც ბოძი არის დარჭობილი და ის გაშლილი ტენტი და მაინც ცხელა ამ ადამიანს და სახე აქ საშნლად უჟმური და რაღაც გამარჯვება თქმა მინდოდა რა და ეს ახლა ხო ვიცი რა ტიპი არის რა ახლა კეთილი საყვარელი ადამიანი და იქ იმდენად ალბათ ტვინი ქონდა გაღონული რომ გაგიბრაზდი ზოგედა ზედ არ შემოვაფურთხა და მეთქი ეს ვინ არის ეს ადამიანს რა გავარჯობის თქმა არის და ელევ ქონდა ჩაკნეული რა და მე ჩემ თვალიდან ესე ხავერდუნად გადავედით ამ ღოცებზე Tanga ჩემპიონატი იყო იცი. კარგი ორგანიზებული იყო და საკმაოდ კარგად. ყველაზე მაღალი ის მივიღეთ. ერთადერთი მე ლიაზონად რო დამნიშნეს, მე ვიყავი აბსოლუტურად მართლა გვერდიდან მობეტებული ადამიანი, რომელიც ჩალათამ ვიღაცას უთხრა ფედერაციაში და მივედი და აგერ შენ სამოაო. ხო, ინგლისური ვიცი და რაღაცაში თუ გჭირდებათ მოხალისეობრივი დახმარება, მეთქი მზად ვარ თქო რა, ანუ რაგბი იმდენად მიყვარს და რაღაცა მაგარემოში ჩემთვის ძალიან საინტერესო იქნებოდა, შიგნიდანაც მენახა რა და მე მგონი მართლა ერთადერთი ადამიანი ვიყავი, ვინც საერთოდ უცხო ვიყავი რა. Federațiestvis რა მე იქ გავიცანი მე ეს პალიაზონები არ მახსოვს ხოლმე შორეს ვინები მე უმრავლესობას რასაც დავაკვირდი სულ მინიმუმ რაკს რო თამაშობენ გუნდის წევრები ხო ხო იმ მომენტში ზუკა მახსოვს რა იყო ზუკაშენგელი ხო იცი ლიაზონებში ეს არისო არა იმიტომ რომ იქ ბიჭები მახსოვს სხვა ტურნირზე იყო ლიაზონი ხო მოკლედ ხო და მე რამდენადაც მივხვდი ამას წენით არ ვლაპარაკო უბრალოდ ფაქტებს აღვნიშნავ რა ეს სამოა რა თქმა უნდა პრობლემური იყო რა გუნდი რა და აგეძმაო კარი გაიხსნა ვიღაცა მიამიტი ტიპი გაიჩნდა და ეგრევე ჩამახუტეს ის გუნდი რა და თან იმაზე იყო ბაზირებული მარტყოფში რა და მარტყოფში სიარულს წინ დაუკანო არჩიე რომ ბარემი დავრჩები და ვიქნები თქო რა და ესეც რა თქმა უნდა ფედერაციისთვის ჩემი აზრით კომფორტი იყო იმიტომ რომ უდმივად ასე ვთქვათ ხაზზე ვიქნებოდი ადამიანი და გუნდთან კავშირში რა და ლიაზონს ყავდა კიდე დამხმარე და შენო რახან იქახა რომ არ გჭირდებაო რა და დამხმარე არ დამინიშნეს რა და მე თვითონ ვიაზრებ რომ ბოდიში ეს ტრავმა რომ მიიღოს მოთამაშემ ვალდებულება მქონდა გავყოლოდე საუნდყოფში და მეთქი ესეთი რაღაცა რომ მოხდეს მე ეს ავტობუსი თამაშის შემდეგ ისა ეს რაღაცა და უი და აი აქ ქართული ჯიგრული პონტი ჩაერთო და ხან ერთ მეგობარს თხოვდი ხან მეორე მეგობარს რომელიც ჩალთაც არ იყო არ ჩალთა არ იყო რამდენიმე მეგობარმა გამიწია ანგარიში თითო თამაში და თითო ესე მოხალისე მომყვებოდა რომელიც ერთხელ მართლა და მე კიდე გამარჯობა არ გითხარე ერთხელ მართლა დამჭირდა მართლა გაიტრავმა ადამიანი და თამაში ისე მორჩა რომ მე საავადმყოფოში ვიყავი და იმ ადამიანმა მოახდინა მე ანუ წყოლთან დარეკვა იყო საჭირო რაღაცა და ეს ისა მოკლედ ჭირდებოდა რა ადამიანი რა ის მაშინ ზვიგენის მოყევი გაკრას ტიპი რო გაუშვეს და თაკათი რო გააცილეს ხო ის იყო მოკლედ ეს სამოელებიც როგორც ყველა კონძულელი კაი ჭკუა მხიარული ხალხია რა და ყველაფერზე მხიარია და ქრისტიანები არიან ხო კი ძალიან მორწმუნეები არიან რასაც უყურე მე ხე Facebook-ზე დამეგობრებით რაღაცები ისა და მოკლედ ეს ტრამლებული კაცი რომელიც ვეღარ ასწრებდა რეაბილიტაციას გააცილეს სამშობლოში და მოგეთ იქ ისეთი ემოციური მაგის ვიდეო მე მგონი დავდეკიდებაც ესე ფერდობზე დგანან ეს გაწყობილი ისინი მასეთი კაბებით ხო? კაბები ჩუსტებით. შორტებით და ჩუსტებით და ძალიან მართლა ესეთი ისეთი შთამიჭდავი მომენტი იყო რა და რა ქვია სამოსაკას? სიპიტაო? სივატაო. სივატაო. მეცამერია ხა? სიპიტაო მე. სიპიტაო ხო? სივატაო თონგასი იქნება. და ყველაზე რთული კითხვა. Pigi sakas რა ქვია? არ მახსოვს. Timbi, ხო, ექსტული ის არის. ხო არა, სახლების დამახსოვრება არასოდეს არ იყო ჩემი ძლიერი მხარე და მაგას. და ზელანდიის საკას რა ქვია? ვისას? ზელანდიის საკას რა ქვია? მაგას კიდე სხვანაირად ქვია? არა, მაგრამ დამნელი კითხა იყო. მაგრამ ხო შეიძლება ეხლა რას დაკეთებენ, აი ხო ის ფანდურს როიჯერსის ტიპი და მაგას ხო რა მექვია მართლა. ანუ ჰაკა ქვია იმას, გამატაკამატეს. რა ვიცი ახლა რასაც უყურებ 90-იანების ჰაკა ისეთი იყო, მე მგონი ესეც შოუ ბიზნესი და განვითარდა და რაღაცა თორემ. 90-ები უკვე კაცური იყო, მაგრამ აქამდე 60-იან ragaz es roa khobras. O is ragats upro ghimilis momgireli iqo. Ana ზვიგენ შენ თავარი კითხვა. თუ გახსოვს 13 ქართველი, აშკაცი მებრძოლი. კი, ცეკვა მახსოვს. ვინ აკეთებდა? ვინ იყო თავარი, გახსოვს? მაცადი ნონო იყო. ნონო იყო და ჩემი კლასელი მერაბ გიგაურიც იყო მაგ 13 კაცაში გარეული იყო. მერაბ არა როგორც მახსოვს. არ მერაბი არ ქვა გიგაო, што? მევას გიგაური. რეზო კაცო რა მერაბი. ახო თქვი სახელებში ცუდად ვარ და არ მიჯერებ. შეგიცურებს ხა იცი. არა, არა, 17-ზე მოკლედ მერე ცალკე კიდე ჩავწეროთ გადაცემა, იმიტომ რომ წერა მიყვარს ხოლმე, მაგრამ რატომღაც სახელების დამახსოვრება არა, ხო? ხო და ვერ დავდე ერთი ადგილი, რომ ეგამბები დამეწერა რა და ძალიან ბევრი საინტერესო ნიუანსი არის, რომელიც აი ახლა რო დავიწყეთ ლაპარაკი, სულ რო ვიჩდება, რომ მოვყვე რა. ბევრი გადავები იყო რა, რომელიც მოთამაშეები მაინც ბავშვები არიან. აბა რა, მეთქმა სხვა ქვეყანაში მოდიხარ, სამოადან წარმოედგინე საქართველოს. ხო რა და 3-4 პარალელური ხაზი გაიჩნდა სპორტის გარდა, ეთნიკური კონფლიქტი თეთრებსა და ორიგინალ სამუელებს შორის ნენელა ჩუმა შემოწურდა. მერე კიდე სპორტისა და გართობის ბალანსის დაცვა, ეს მოთამაშეები რეჟიმისტები არ იყვნენ და რა თქმა უნდა გართობა უნდათ და რაღაცა და მე გამრიეს ამ შარში და პლანზე წევდით ერთად. არა, ბაზარი. სხვათა შორის მაქსიმუმ კინოსყურება იყო, მაგრამ ანუ საძილე პერიოდში იპარებოდნენ ამ და რაღაც იქ ტაქსის გამო. მარტყოფში იმაშებოდნენ რა, კუტკაში გამოძახება და რაღაცა და მე ერთხელ რო გატყდა ამბავი და ეს მწვრთნელი მომადგა და ხო არიცი სად არისო და მე რო ესე უხერხულად თავის გამოდებილება დამჭირდა რომ რა იაზე არა ვარ ჩქიმდედას გეფუჭვა არა ბევრი ეგეთი ამბავია და რავი აბას მოყვებით შემდგომ გადაცემაში შემოვაცურეთ და რა ძალიან კაი იყო Yes. გამარჯობათ, თქვენ სტუმარში ისევ პოდკასტი შეცურება, რომლის წამყვანები გახლავთ მე და ზვიგენა. და პირველი კითხვა ზვიგენას. ზვიგენ, ჩვენ ვიცით რომ შენი სახელი ცნობილ ჩანჩი არის გამოყენებული, რომელსაც სექტორი უხმარობთ. იხმარეთ გენას. ხალხ თქვენი ასეთ რომელია ყველაზე კარგი ჩანტი, რაც ჩვენ მოგვიფიქრება, ჩვენ თქვენ უფრო. ბოლო იმაზე გამოჩნდა რომ იმან იმუშავა და დავაჟავიერი, იმიტომ რომ ის მარტივი მელოდია და ეგ პოპულარული სიმღერაა და რაღაც. ხო არ ჩავწეროთ გარეალურად რა. და მე გავშთან ხორმიდან ყველაზე ექსიმღერა ჩავართვევინო, რას ფიქრობ? რავი, შეიძლება ეგეც, რავი, შეიძლება სულაც არ არის. ან ცოტა ხანი გვაცადოთ, რომ ჩვენ თვითონვე ეს მეტასტაზები გავზარდოთ გულშემატკივრებში და მე უკვე წარმოიდგინე თავიდან რო იქიდან ჩაირთოს, ხალხი ვერ მოხდება და უკვე რომ მოსმენილი აქვს ტრიბუნაზე მაგარი. არა, მე ხმერო ჩავწერ და ის ხო ხდები კავშირამდე დის მივან. იმ კლიპის დედას რა ერქვა? სტეისი. სტეისი და სტეისის ის შეყვარებულის ის დაემართებათ ეგ. ანუ ეს იგი ლელო მრავალჟამიანი არის. ხო, ანუ სიმარტივე საბოჯამში იმარჯვებს რა, იმიტომ რომ მარტივი წასა ღიღინებელია და ხა. თან ცნობილი სიმღერის გადაკეთებული ვერსია, ხო? რა ქვია იმებს? შლაგერები, ხო? სახელი აღარ მახსოვს. როგორც ყოველთვის ზვიგენას სახელი არ ახსოვს. ჩვენო შეიძლება კარგად იცის უკვე ზვიგენ, შეგიძლია ჩვენათი ხო? ნო, ისე არის, მაგრამ ეს ზვიგეთ ძალიან ისე ბავშვები ძალიან ერთობიან ყოველთვის. ბავშვებს უყართ. ხო, რაღაც, იმიტომ სახალწლო მელოდიაა და რაღაცა და ხა იქ სულაც აღარ აქცევენ ყურადღებას ვიღაცა. იმღერეთ ხარ რომელაცა? კი, ბოლოსკენ რა, მაინც ტრადიციას პატივი ვეცით და მე მესმოდა ესე მე ხო მეორე მხარეს ქვემოთ ვიყავი და პორემ პომპო მესმოდა. სინამდვილეში ეგეც სულ ერთხელ თუ ორჯერ წავიმი. თუმცა ალბათ მაგ უფრო ისმის თუ არ ლოჟოზე არ მესმოდა არც ერთხელ. მაგრამ შეიძლება ლევოს დადების მოგხმაურა. აშუკერაჩუკი მესმოდა, ხო? ვიმღერეთ, მაგრამ ის იყო რა ქვია, ძნელი სამღერია რა, არა იოლი რა. ხო, სერიოზულ ვოკალისტი. ხო, წინა გადაცემაში ამ ეს რუმინეთი ხო ვერ ამოუწურეთ. და უსრულებელი ჭირია. იმის თქმა დამავიწყდა რა, მინდოდა მეკითხა რომ იქ რაღაც მოთამაშეებზე თქვი და რახან ახლოს ისხდნენ. რა განწყობა არის, როცა ეს იქიდან ნათამაშეებს კამზე მოდის მოთამაშე და რამე საერთოდ კომუნიკაცია ხდება, იქ თვითონ ერთმანეთს ელაპარაკებიან თუ უბრალოდ ისეთი დაღლილები არიან? არა, პირიქით მაგარს გადავაბენ ძალიან. ეგერცა და უცნაურია ხოლმე, ანუ ხო გონია რომ ნაკრებში თამაში ძალიან პასუხისგებლობაა რა. არა, ესე ანგარიშს რო იგებენ ხომ უკვე ჩვეულებრივად აი ხო იცი უბანში რო გადავაბა, ეგრე გადავაბენ რა, ანუ სიტყვაზე ვიღაც რა გააკეთებს. ანგარიშის ეფექტი არის თუ უფრო ანგარიში მდიხარ რო აგებ და შანსი რა ხან ხმას არავინ არ იღებს ხოლმე ძალიან დაძაბულებებმა როცა იგებენ ხოლმე ცარიელი გადავა რა საღოლ პუსკუ და რაღაც ეგეთები და მეტალა რიულ ქერტიყაშვილი შედი და გრიგორას კეძახიან გრიშას რა მიდი რაღაც ეგრე და ეს შემოტრიან და უკარო შედია და ბოლო ალბათ 10 წუთი შეიყვანეს ეხა ნახე თქვენ დომინაცია ძმებო აი ეგრე მაგარი მიჩევი და მაგარი განწყობით რა ანუ გადავამიჩევი და რეალურად აი ტრიბუნაზე როგორც ხო ისე ჩვენ რო კასანიას თამაშობ და ვიღაცო დაგიძახეს მაკაცი იქიდან რა ვახარ ზვიგენ რა ხარ შეჭება Mătă, ce anima sunt humorul de tră, ce anime ure xarzelevs, na, pirul xarzelevs uri garciu de șori, da, na, da, xlob tertan zeyari, da. Iman ora magaremet komar. Çatas podcast mi ulotset martla. Ho, pirvalit gadatsema daido. Da, Ivan am tkoyak dus tră, me xome ure xarst mara, albat davleviyorsat, magi da qola mesajji gadaviyardam. Ai giqa gai. Anu bavshovashi gai me ure xarzelebi qos, mara me zmrot simaghle da avitubunebamats ar sheutqu xeli, ro. Ha, vaklas esege ჩვენ ქსარაგვესივსაში მოკეთ უკვე გვაქვს ესეგი რამდენი გადაცემა. პოდკასტი შეცურება პირველი ადგილი, პოდკასტი აბრაგანი მეორე ადგილი ალბათ. მე ესე ახლობლად ვიტყოდი. ანუ სუბერე მოდის ჯენტლმენების თამაში. ეხლა დაგვემატა მეოთხე გადაცემა, ჩაოთას ოვალური სტუდია. კიდე მე მგონი რაღაცები თითქოს გეგმაში არისო ერთი ჩვენ მეგონა. აი ბარბაკაძე წაგვექცა. წაგვექცა ხო. 2017-ს უბრუნდები ისევ და როცა 60 იყო, თავს ვაძლევდი უფლებას რომ რაღაც ცოტა უკვე რომ ვარჯიში ჩავლიდა და ხლაბუცი მიდიოდა, მე მეც Oi, marți la magazin, am Casanes am sărt am șob de xalmai. Casania ertxel da organize chemi megobrevistvis, ai am xelervistvis vints dadioda hipodromze da ertobodit da ძალიან კაი საღამო გამოვიდა, ერთი 12 კაცი მოვიდა და რა თქმა უნდა ხე იმათთვისაც ისეთი იყო ემოციური, რომ მოქმედ მოთამაშეებს რო რომლებიც გამოდიან აგერ მსოფლიო ჩემპიონატს თამაშობენ მე 20-ებში რა და მაგარი გვაშაყირეს, თავიანთ 15-იან თან შეგუშობდნენ, თვითონ ბურთით იყვნენ, რაღაც ყვირილი იმითი დაძაბავდნენ რაღაცა რო ვითომ რაღაცა და ეცკაპ და ის სხვა კლასი იყო ზუსტად ფილიპო ლოსი რო გაიქცეოდა დღესაც ზელანდიურ რაგბიში თამაშობს ეს ბიჭი რა ხო ეგ უნდა მეკითხან ვინმე რამე გამოვიდა მანდედან ანუ ჰანტერი რომელმაც ავსტრალიის ორმაგი მოქალაქე იყო უმრავლესობა რა და ჰანტერ პიუსამი მე მგონი თუ სწორად გამოთქვა სახელგვარს მე უკვე 60-დან გადაინაცვლა იმაში მე მგონი რედში თამაშობს და გადაინაცვლა უკვე ავსტრალიაში Șiramele moxtă tu. E că nacrebi tamașan, da, zani se tikai presa condamnat. Es sofli aruice traumami utragața. Am sezonamde faktobriot isiko ra, zirithadi motamashe gada iksa ra da. Mag hunterze gadau iqo is ro tsiteli miiqo, me mgoni tsiteli miiqo da ramodeme tamashi atu isa tavis trauma iqo da ragats protokolit gamoatoines erti qvira ra da. Ragats varjishebze tsota ise iqo ra da me ki rajirs tku amas da erti tipi europuli sisqlit ra, Australia რომელიც ანუ ევროპიდანაა წასული, ისინი ცოტა ისეთი კრიტიკული ტიპები იყვნენ რა და ეს მასტი აქ ცენზურა ტვინში რაღაცა პრობლემა აქვს რა და ეს უერასოდეს რაგბს ვერი თამაშობს და მე სასაცილო იყო რომ ყველაზე მაგრა ეგ აიქაჩა რა და მე მეორე იყო ანუ რაგბი ცოტა უტვინოების თამაშია ხო შენ მაგის თქმა არა მაგის თქმა არ მინდა ანუ სინამდვილეში არ იცი რა ვინ გაამართლებს რა და ფილიპო ლოსი რა ეგეთი ლოსი იყო ხო უბრალოდ ფილიპო ანუ აუკა ლოსი იყო გვარად რა ძალიან კაი სტრაფი ფთან იყო მე მანაც შეიცვალა ნაციონალობა ანუ რაგბიში ეს ნაციონალობა შეცვლა ისეთი ანუ ოცნებიდან გადავიდნენ ნაცებში ხო ისა და ზელანდიის 7 კაცა ითამაშა ოღონდ რავი ბეგუნდი რა რაღაცა და ესე დეტალურად ხო არ უყურებ და ჩალათ მეუბნებოდა რომ სხვათაშორის ზელანდიურში და ჩემპიონატში გიო ეს ბიჭი თამაშობსო რა ეს ორი ადამიანი ვინც დარჩა დანარჩენები რასაც უყურებ ნო რავი ხო ჩამოიყვან თოზურგადის არწივებში გვილი აქაც რო ჩამოიყვანო შეიძლება ვეღარ გაკაჩონ რა და ჰანტერის ამბავი გამიგვირდა იმიტომ აღდად რაღაც ცოტა ისე ტიპი იყო რა რაღაცა აი მონადი რა არა გვარს არ გავდა პირიქით რაღაცა რო არ გამოვა და გაიბუტება და გაბუსული ბავში რაღაცა თავისთვის გაბუტება ცოტა რეალურად ეხა მართლა ბავში ხა 19 წლის 60-ს ცხოვრება ნანახი არა აქ რა რა უნდა თქვა ხო მოყვე არც თუ ისე ესთეტური ამბები ეს იყო ხალხი რომელიც იქ სოფლად ცხოვრობს და როგორც ჩვენ სოფელში ჩეჩმას ეძახიან ხო სულად იმათვის მარტყოფის კომფორტი ზედმეტი კომფორტი იყო რა და ყოველ კვირაში დამლაგებელი მოდიოდა ჩემთან თხოვნით რომ ბიჭო ეს მთლიან რულონს ტუალეტის ქაღალდისას ნუტენიანო რა იქო რა გაიჭედება კანალიზაცია ძლივს წმინდაო და მე შეიძლება თელი სისტემის პარალიზება მოხდეს ანუ როგორ მოქცეული იყვნენ იმასთან არიცოდე დანადგარდა უნიტაზად წოდებული არიცოდე ტიპები აი სერიოზად ერთი თვე გავიდა რამოდენიმე ამღზელობითი ლექციის ჩატარება მოუწია მწვრთნელს წარმოგიდგენთ ზვიგენა და სამუელევს უწევს ტუალეტის ხმარების არა მე ახლა მაგის პირადად მოთამაშებთან არ დავიწყებდი ლაპარაკს მე ვეუბნები მწვრთნელს რომ ეს პრობლემა არის და პრობლემა არის იმიტომ რომ შეიძლება სისტემის კოუჩი ხო და მიხდები რა შენ ბავშვებს რა და ის დააყენებდა რაღაც Da, ce refeli. Da, da, tliani kagaldis chatenu ara saçiro ruunis. Da, toale suratami qoyaquli. Mana manu bolo momentamde maits. Ragats taviseburi bavshuri isini kondat ra, romerits ai ver mixhtebodi ro raze aketebden ravatsa da. Mainteresebs samoelebit keus datsaben skamis ukan. Ai, ეგ არ შემიჩნევია სხვათა შორის. არა, ისე ჯიგლები იყვნენ რაღაც, უბრალოდ ძალიან ბავშვები იყვნენ. მაგალითად, ერთ თხმა წასვლის წინ ფულს მაწვდეს რა და მეთქი, აი არ გინდა რა გინდა და თელი ერთი შეკრა უზარმაზარ ბაუნტების და იმების მთხოვარო წასაღებად რა. ჩოხი კოკოსი ხო აქვს და რავი მეც გამიკვირდა მეთქი აქედან რო არ ზიდო მეთქი და რაღაცა კომიკური სიტუაციები იყო ხოლმე რა. ეგ სამოაბრიალად მართლა ისე იყო შეკრებილი, ნაკრები იყო მართლა სამოელების. თელი მსოფლიო შეკრიბეს უცებ ერთ ქალაქში ხო თორე. ეს ეგ სამოში არ ცხოვრობდნენ. ყველას ორმაგი მოქალაქეობა ქონდა, რაუნდენიმე გამონაკლეს იყო მხოლოდ დაანჩენები ზელანდია, ავსტრალია. ანუ ზელანდია, ავსტრალიაში დაბადებული ტიპები იყვნენ. ისიც კი არა, რომ წასულები, ანუ იქ დაბადებულები რა და სხვათა შორის ის მომენტი მწვრთნელი სიტყვაში იყო, რომ აი ის რომ წარმატებული გახდი, ზელანდიაში ითამაშებ რა, ზელანდიის ნაკრებში. ანუ იქ ის არის ხო, ხო, ანუ გულზე ხელის რტყმა რო აი ჩვენ სამოა და რაღაცა იქ ცუტონად სულაც არ ითვებოდა, რომ თუ ისეთი წარმატებული გახდებოდი, რომ All Blacks-ი გახდებოდი რა და ანუ საზომი ეგ ქონდათ ხო და ანუ ცოტა ჩვენთან ხო იცი ძალიან ზედმეტად გულზე ხელის თურქ იმათ ფსიქიკაში ეგ არაფერი ცუდი არ იყო მაგაში და მაგიტო იყვნენ ცოტა მხიარ უყოთ ხო და ეს შვანგლერ სწორად თუ გამოთქვა ორი ნომერი იყო სამოელთა მაგათი მწვრთნელი ანუ ევროპაში ნათამაშები ტიპაჟი და ტიპაშს რო უყურებდა გონია რო არა ამას ვერ ხვდება და რაღაცა ძალიან ადამიანური იყო და კარგ დეტალებს იმაშებოდა რა ინდრეს მე რაღაც ლუდის ბოთლით ხელში რაღაცას 60 განდვირთვა გვაქვს რა და წუთნებთან ერთად სვავ რაღაც და ერთ-ერთიო ახლა ჩემი ნაკრების წევრიო წარმოიდგინეო იქ დავიჭირეო ჩემ გოგოს იმაშებაო რა ედეითებაო რა SMS-ებს წერს და რაღაცა რა უნდა ვქნაო რა ცხოვრება ეგრე არისო რა რაღაც ანუ ამაზე ის კი არ ქონდა რომ ჩემთვის არ გეთქვა ზვიგენა და სხვა რაზგე საქართველოს შეება მაგა როგორ გაბედა და შეება ხო და შეება ხანჯალი გაეშალა და დაეჩეხა და ამან ნუ რავი ეგრე არა ცხოვრება ეგრე არის მოწყობილიო და ნუ ახლა რაღაცებს კიდევ ვერ გავხსენებ ზუსტად რაღაც ეგეთი საკმაოდ აზემოსული საკმაოდ კი არა კარგად აზემოსული ტიპი იყო რაღაცა და სუ კომიკური რაღაცები ემთხვეოდათ ანუ ორგანიზება არ ქონდათ რა ნულოვანი იყო თამაში წინა დღეს აღმოაჩინეს რომ ეს ემბლემა სოფლიო იმისი არ ქონდა დაკერებული და კუსტარულად სოფელში ძველი ხელის მანქანა აღმოაჩინეთ იმის და ვიღაც ქალმა გაათენა რომ თამაშზე გამოსულიყვნენ ამ ემბლემა დაკერებულები მე ბურთები რაღაცა ეგრე წოდებული ნასოს ქართულად ამქვია ბერავი რამე აღმოაჩინეთ რომ ქართულად არ ვიცით რა და ტუმბო მე მგონი ხო რაღაცა და იქ რაღაც ვულკანიზაცია რო ვიპოვეთ და გავაბერინეთ ბურთები და ბიჭო ვულკანიზაცია და ქვია ვულკანთან რამე შევაშიარე აზერო ყველაზე პირველი დიდი შოკი იყო ის, რომ როცა ლიაზონი გავხდი, იმათი ფედერაციის წარმომადგენელთან, პრეზიდენტთან კავშირი დავამყარე, ანუ ოფიციალური რაღაც. აი, სამოს პრეზიდენტს იცნობდა ჟე? ანუ კავშირის საჭიროება იყო რა, მაგისი რა, ვალდებული იყავი, რომ იმასთანაც ანგარიშში ვალდებული იყო. ფლირტი ხო არ ქონდა? არა, ფლირტი არ ქონდა, სახეზე არ მინახავს. ხო და ეს ბატონი ამავე დროს, ნუ თავიდან რაღაცა ოფიციალური ერთი-ორი წერილი გავგზავნეთ, გამოგზავნეთ და ზუსტად გუნდი რო უნდა ჩამოფრინდეს, წინა დღეს მოდის კიდე ერთი მეილი იმისგან და იყო ზელანდიელი ტიპაჟი რა. იმიტომ აღვრიშნავ ამ რასას, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი კონფლიქტი გაირკვა რო არის მაგ ყველაფერში რა. იქ მე შეცურებები იყო თემების რომ ჩვენთან იმეგობრე ესენი ამპარტავანი ხალხია რა. ანუ მაინც პრობლემა ქონდათ სამოელებს რა, არა ეთნიკურად არა სამ რომლებიც სტაფში მუშაობდნენ. ხო, სამშობლო არ ქონიათ მაგათ ეგრე გამოდის ხო? ხო, რაღაც და. სინამდვილეში ეს ავსტრალიელი, ზელანდიელი რომელთა ისინი წინაპრები ევროპელები იყვნენ, ჩაოლებრივი მასტები იყვნენ რა უბრალოდ ეს ტიპაჟები იყვნენ პროფესიონალები და ბევრად უფრო მომთხოვნები ამ მასტებს ნაღდ სამოელებს ჯიგრულ პონჩი ბოდიში და უკაკავდნენ რა იმიტომ რომ უფრო რაღაცებს ზედმეტად ითხოვდნენ და ამ წერილში მოკლედ ხსნი მეთქი ნუ რა ხდება ჩოლები რუტინული წერილი მგონია და very confidential რა ძალიან ისეთი საიდუმლო ახლა იმდენი წელია გასული რომ ისკაც ამოიც ან შენ მიწერე ეგ სიტუაციები რასები ხდება არა თუ ის კი წერს ეს გავასწარი მოვლენებს და ეს წერილი მივიღე სანამ დავიწყე წინა დღეს რა და ეს ადამიანი წერს რომ გუნდის მენეჯერი არის პოლიტიკური ნიშნით დანიშნული ადამიანი საურა მაგარია. Რომელიც სინამდვილეში საერთოდ საქმის აზზე არაა და არც არაფერს არ გააკეთებს. მენეჯერი, წუთნაზე დადევით ათვისოვანი. ხო და ნუ გეკნება ამ ადამიანის იმედი, ანუ სინამდვილეში მე და მენეჯერი უნდა ყოფილიყავით, ბჭყალებში მეგობრები, რომ ჩემი მთელი ურთიერთობა მენეჯერთან და მენეჯერი რასაც მეტყოდა იმას ფედერაციასთან ვიტყოდი და ასე შემდეგ რა. ამ დროს ეს მენეჯერი ესეთ ინფორმაციას მაწვდეს, რომ აბსოლუტურად უარგისი ტიპი არის, რომელიც რაღაც ნიშნით არის ეს. ლეიბორისტია და და. ხო, რაღაცა, მაგრამ ნუ გეშინია ჯგუფის სხვა წევრები ამის შესახებ ინფორმირებულები არიან და ისინი მოგეხმარებიან და რაღაც. და ნუ ერთ-ერთი ახდა სიტყვები, ეს მენეჯერი იყო ჩემთვის თავის ტკივილი, მაინც სუბორდინაციის დაცვა მიწევდა, რომ ფორმალურად მაინც ანუ სხვები გადაწყვეტდნენ, რომ მოდი ესე ვქნათ და ამასთან ამ თემის შეცურება მიწევდა, რომ ისე მიმეწოდებინა, რომ ესე ვქნათ, ხო? ხო და რომ იმასაც ეთქვა რომ ხო რომ მაინც ფორმალურად ეგ იყო მენეჯერი და რაღაცა თუნდაც კაპიტნების ვარჯიშზე სამჯერ გადამითქვა რომ ფედერაციამ გითხრა რომ გუნდი მოვა კაპიტნების ვარჯიშზე თუ არა რომ მოედანი იყოს მზად მათქმევინა კი არა კი არა კი არა და ბოლოს მოდის პრეტენზიით რომ ჩვენ გვინდოდა იქ ვარჯიში და რატომ არ არის საშუალება და ეთქი ბუდი შემანამ უკვე ორჯერ დამარეკინე და მათქმევინე რომ არა თქო და ახლა საღამოს 8 საათია და უკვე აღარავინ აღარ მუშაობს რა და ბუდი ხვალე გამოვი აღარ გამოვა რა მოდ მეც ჩემ პოზიციას ისე არ ვიყავი რომ ვერ დავიცავდი რა ანუ ეს არასასიამოვნო სიტუაციები მუდმივად ხდებოდა მითითება მიწევდა რომ ბოდიში მაგრამ შენ თუ ნორმალურად რაღაც ამბავს ვერ მომაწვდი მე მხოლოდ გამტარი ვარ და რო გავახსენებდი რომ შენ არ მითხარი რომ არ მჭirdება მე უკვე ნუ ჩუმდებოდა რაღაცა და ძალიან კომიკური ადამიანი იყო რომელიც არაფეშუაში არ იყო რაკთან იქ რაღაც სოფელში ვიღაცა ლიდერი იყო თუ რაღაცა მე მეხუმრებოდნენ წამოდიო ცოლს მოგაყვანინებ თუ იქო და 100 ღორს მოგცემთ და რაღაცა მიწასო და მოკეთ იქ სიმდიდრე ამ ჩოლებრივი ცხოველების რაოდენობით და ძროხები და იმებით იზომებოდა და აი მიწა მქონდა მოკეთ მოზომილი უკვე რომ მომდომებოდა აპიაში რო წავსულიყავი ეს ტიპი ძალიან დამიძმაკაცდა და რა. ჩთან შენიანებს ნახავდი ეგ ზვიგენებს. არა, უცხოთ არ ეგწოდი თავის ჩემი აზრით რა, კაკ მინიმუმ. მოკლედ ეს ყველაფერი ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო, იმიტომ რომ როცა სადღაც 30+ ადამიანს ქართული მინდა თქვა სიტყვა ამ ისე რა. ინგლისური და მე გადაიქცე. მენეჯმენტი, ბრავი, ანუ ორგანიზებაც ინგლისურია ხო? მართავ, ხო, აი სიტყვა მართავ, ბევრი სიძნელე არის და ბევრ რაღაცას ახალს აღმოაჩენ ხოლმე და მე შენს გეგუნება რომ რაღაცა თვისებები არ გაქვს, მაგრამ მე თვითონ ზუზუპ თუ რა გაქვს ხო? შემოგიცურდა. ზვიგენა მეც შეცურდები ხუცეთ მარტყოფის ბაზაზე ხო? და მე მახსოვს რომ ბაჩომ ძალიან ისეთი ალალი მალობა გადამიხადა რა როცა შეხვდით ტურნირის შემდეგ იმიტომ რომ თული შეგხვდა ხო? მეც ხო ხვდები რომ ის ხვდება რომ რა თავის ტკივილი გუნდი შემეჩეჩა შემომიცურდა შეგიცურეს ხო? რაღაცა და ის მომენტი რომ არ იყო ჩივილი და ის მომენტი რომ აი ხო თავს ვიქებ მაგრამ ნუ რეალობას ყვები შეიქე ზვიგენა ხო რაღაცა მარტო ერთი დიდი თავის ტკივილი თელ ჩემი დიდი მონდომებით და აი ნერვების ფასად და დიპლომატიის რაღაც დოზით უნარის გამო ავარიდე ფედერაციას რომ რაღაც ეს თავის ტკივილი ისე ჩავატარე რომ იმ ფარგლებს არ გაცელდა რა. მაინტერესებს ზვიგენ ანუ როგორ იყო მთლიანი დღის გრაფიკი სიტყვაზე? აი მოდი თქვა წინა სათამაშო დღე არის და მე სათამაშო დღე რა. თან მარტლობში ხართ ხო? ხო ეს უნდა. ანდათ კიდე დასვენების დღეც როგორ იყო? მე სადმე უგეჭველო დასულიყავით ხო მაგალითად თაწმინდაზე რაღაც ეგრე. ხო ამაზე და ისეთი იყო თავის ტკივილი მოხდა მაგაზეც რა თავარი მწვრთნელი ისე ვიტყვი იყო მაგარი პროფესიონალი მაგრამ თქვა შერკინების მწვრთნელი ყავდათ ტიპი რომელიც ის კაცი იქ იქნებოდა თუ არ იქნებოდა ანუ მარტო მენეჯერი არ აღმოჩნდა რომ ისე იყო უბრალოდ გამოგზავნილი რა ლეიბორისტი საქართველოსთან მაგარს იძმაკაცებდა სამოა იმიტომ რომ ეგეთივე რაღაცა რა სამოას არ ვიცი მაგრამ როგორც მახსოვს მე ტონგა ბოლო რაღაც 15 წელია გრანდს ჭამს და სტადიონს არ აშენებს რა და ირიბის გრანს ჭამს და სტადიონისთვის გამოყოფილი ფულია რა ფიჯიზეს ეგრეა რაღაც და მაგ კუთხით მენტალობაში სამწუხაროდ ერთმანეთს გავართ რომ ანუ რაღაც ნუ ჩვენ გავასწარით კიდე არა ჩვენ წინ წავედით კაი გაგებით წინ წავედით და ისინი დაახლოებით რაღაც ეს კაი ტიპია იმის ბიძაშვილია და აბა კუნჩი ჩავსვათ, დარწმუნებული ვარ, აი მასე იყო შემადგენლობის რაღაც 1-20-30% მაინც იქ წამოსული რა. იყო მწვრთნელი ძალიან მაღალ კვალიფიციური, იმიტომ რომ აი უყურებდი რომ აი ძალიან ბევრ დეტალს აქცევდა ყურადღებას და ყველას ძალიან მომწონდა ფსიქოლოგიურად როგორ უდგებოდა და არ ქონდა ჩაკუჩი მიდგომა რომ მარტო დაჟის ენით ლაპარაკი და ანუ რაღაცა რომ დააშავა გუნდმა, მე რომ მეგონა რომ დასჯიდა, ბიჭებსაც უნდათო განტვირთვაო და მესმისო ამათი ასაკისო და აპატია და უბრალოდ ამას გპატიობთ, მან პირობა დაუდო რომ ამის შემდეგ ესე იქნება თუ არა და ნუ მაშინ იძულებული გავხდები. ის რა საინტერესოა წარმოიდგინე, გუნდი მიიყავს ოფლიო ჩემპიონატზე და აი შენ როგორ მიუდგები ხო საერთოდ სხვა ანუ ამ ადამიანსგან ბევრი მქონდა რა სასწაული, იმიტომ რომ ანუ ძალიან ჰუმანური, ძალიან ადამიანური იყო, ვიზუალურად რო შეხედავდე ეს ამ ხა კაცი ჭამია ტიპი იყო, ორი ნომერი შერკინების რაღაცა და ეგ стереოტიპებით ხო გატენილები ვართ. არ იფიქრებდი ამ კაცზე და ამ დროს ძალიან ისეთი ადამიანი. რეჟიმისტი იყო, როგორც კი გუნდი ჩამოვიდა, არ დააძინა რომ ეს საათის არევა არ დამართნოდა და წარმოიდგინე პირდაპირ თვითმფრინავიდან ჩასული გუნდი მსუბუქად ავარჯიშა. Ro es odulebuli adameni egreve daidzineb ragatsa da ro ar chadzinebodat da daeloda sagamus ro ukve akaur droits sartqashi daedzinat droz daedzinat doroze gaequizat procesi dghesheva ori varjishits qopiliqo tamashi tsina ra tkonda kapitnes varjishi da upro msubuki da iseti kapitnes varjis mengoni qvela vart dastrebuli da ukve zaan naklebi kontaktit da imiti aris da shemdeg dghe iqo tamashi shemdeg ganturtva varjishis gareshe da ak federatsia gamoqopta Cu biugets. E mai sunt chatele ulice. Da, problema moștera. Englezii n-au clăvit situația lui cu șerea, atunci da binau bule. Ic erticatis hamis teoratic de voda tu cu aibatura gata. Ic o situație de $80. Esen irahan martopșii conen. Ați tucat $20. Samjer n-au clăvit. Da, ce să vămăm am dasune bizdreze. Is mosatse mitanha. Macedan daituales. Da. Ho, ragats da $80. O $80 gatse gam copilirom. Salme წაგეყვანა და გეჭმია რესტორანში. Ერთგან პირველ ჯერზე მოახერხე რომ ამ ბიუჯეტში ჩავჯექით და ნუ რაღაცა ხინკალით და იმითი ასე ვთქვათ მძიმე საჭმელით კალორიულობა შევქმნენი. მეორე ჯერ მოინდომეს მთაწმინდაზე და ნუ იქ ფასები უფრო ძვირი. ერთგანზე $80. და ისევ ჩვენ ჯიგარ მენეჯერთან მივედი რომ მეთქი ეს თანხა მე ხო არ ვიყავი, მე უბრალოდ ინფორმაცია მიმაქვს რა ადამიანთან. მე ხო არ გადავწყვიტ ეს. Etke estan xar ikneva ek sakmarisi. An თქვენი ბიუჯეტიდანაც ამატებთ, რომ ნორმალურად გამოყვებოთ ესა, იმიტომ სპორტსმენი ისა კარგი ჭამა ჭირდება. ან მეთქი ეს უნდა გავაოქმოთ და დავრჩებით მარტყოფში და მარტყოფში მშვენიერი კვება იყო, ახლა ის ბაზის კვება ხო? ხო, ბაზის კვება, რა ვიცი, სულოგულო, მეგონი იქ დავიწყე გასუქება. ამ მენეჯერმა რა თქმა უნდა პასუხისგებლობა აირიდა, არა რა წავიდეთ, არა უშავს რაღაცა, წავედით უხერხულობის საშინელი მომენტი, რომ აი რო უყურებ და ყველას ხში ერთი ლუკმა გადავიღე, რომ კიდე ვიღაცის ლუკ mara megorov რაღაცა რა შეეჭამა და პირველად ვნახე მწვრთნელი მართლა გაბრაზებული და ახლა არ ვიცი ჩემს მიმართ გამოხატავდა თუ არა, იმიტომ რომ ინგლისური მაგათი ისეთი არის რომ როლაპარაკობენ გონია რომ ჩხუბობენ რა. სინამდვილეში მაგით ვერ მოგესალმე მე რომ ვიცოდი ეს ამბო. არა. ზომა მომიყვარა წინათ გასდა. Boys are hungry. Boys are hungry. მაგრამ მწვრთნელის მესმის რა, რა თქმა უნდა იმ თამაშების ის დაცვა იყო და იმ ადამიანს ისე უპასუხობ რომ მეთქი თქვენი მენეჯერი სიტყვა რომ წავიდეთ, მე გაფრთხილებული მყავს. კითხვა იმ ადამიანთანა და წამოვედით და სანამ მარტყოფში მივედით ლილოში რაღაც ფენოვანი ხაჭაპურები და რაღაცები შეჭამეს ტიპებმა, რომ მშივრები არ ყოფნიყვნენ რა და მაგარი შეგეცურებია. ხო, ეს ფორმალური ბიუროკრატიული სისულელეები რომ რატონში ხარ, კიდე პლუს ბევრ ფულს გაძლევ და რახან მარტყოფში ხარ. ნაკრეს რაღაც ესეთი ისინი გაუგებარი ბიუროკრატიული მომენტები იყო რა და მესამე ეგეთი გასვლის დღე რომ უნდა ყოფილიყო ისევ თამაშში განტურთეს, პირდაპირ უთხარი, მეთქი მე არ ვაპირებ ამ ყავს. ხო, რაღაცა ვრჩევით ბაზაზე, თუ არ გინდათ რომ ისე მშივრები დარჩეთ და სიტყვა აღარავის აღარ უთქვია და რაღაცა და აი ამ ბალანსის დაცვას საკმაოდ ბერენუს ან პოლიტიკური რაღაცების განსვალისწინება ხო მეთქვა ეს. ხო და ეგ გეუბნები ოთახებში იყო რა ეს ცდა რო რაღაც 60 ეს ორიგინალი სამოელები რო იმათან უმეგობრო ისენ ცუდი ტიპები არიან და ამაყები არიან და რაღაცა და ეს. და შენ რეალ ჩემისთან დამეგობრდი ისე? თეთრ იმებთან, ავსტრალია, ზელანდია ბრჭყალებთან, იმიტომ რომ ტიპები უბრალოდ თავის საქმეს პატიოსნად აკეთებდნენ და ეგ იყო ბრჭყალებში მაგათი მინუსი, ანუ excuses რაღაც თავის არიდებას და გაიოლებას ცხოვრების არ აკეთებდნენ, რაც საჭიროა ერთი იყო ფიზიო, მეორე რაღაც შეტევის წვრთნელი თუ რაღაც აღარ მახსოვს რა და იყვნენ უბრალოდ მომთხოვნენ კაცრი ტიპები რა, რომლებიც არა მე არ ვიცი ეგეთი ვარ თუ არა, ხე გუნჩი არ მიმშოვე რამდენად გამოდგები არ ვიცი. ან საღამოს თავისუფალი დრო რო ქონდა ხე ჩვენ ხო მოთამაშეები არ ვიყავით უფრო შეგვეძლო გასვლა მე ქალაქში რაღაც ხანდახან გავიდოდეთ. თბილისში თუ თბილისში? აა თბილისში რო წამოსულიყავით ახ მარტყოფში რა უნდა გვეკეთებინა რა და ძალიან ბანალურად ვიღაც ხო გეტყვის წამოლუდი დავლიოთ. ეს არა, თელი ისა, ძებნი და ყავის დალევა საჭიროა კარგის რა და ერთი ორ ადგილზე რომ მივიყვანე, მოჭმუხუნული სახით ძის და რა. მე სადაც მოძენა კოფელაბი ყაზბეგზე, სადაც ბუნებრივად თვითონვე ნედლეული ჩამოაქვთ და აქ ხალავენ რა და თუნმე ყავა ორ კვირაში კარგავს რა იმ თვისებას რა და რახან აქ იხალება ის უკვე ის კარგი თვისებები და კაი გემრიელი ყავა არის რა და უეთ ეს რო დალია და ძლივს სახე გახსნა და გაიღიმა და რაღაცა ეგეთი უცნაური ადამიანია უბრალოდ მისთვის ყავა იყო ყველაფერი რა ცხოვრების ან ჰობი თავისუფალი დრო მისთვის იყო რომ სამე კარგად წასული კაი ყავა დაელია რა მესმის არ ვიცი რა მე ეგეთ ყავისტი არა ვარ. მე საერთოდ არ მეყვარს. მოკლედ ეს იყო ზვიგენა გვიყვებოდა სამოაზე. ყველაზე კაი ჰიმნი რომელია რაგბიში? შოტლანდიელების ჰიმნი მევასება ძალიან და ის თან სკოტების მიწაზე რო ეს გადმოდგება ტიპი ხოლმე სახურავზე და დაიწყებს ისეთია რა, რავი. მე საქართველოსი მომწონს რა. სხვებზე მე მომწონს არ მომწონს. ცოტა დუნეა რა და ნელია ხო და ის არის რთული სამღერია რა. მაგრამ აი იტალიაში რო იმღერა სოფოხალაში მაგახსოვს. აი მე ძალიან მომეწონა ეგ რა. ხო, ამ წელს ვერ აღვიდგენ მელოდიას, მაგრამ რახან იტალია ვთქვით, აი ჩვენი ჰიმნის საპირისპიროდ იტალიური ჰიმნი არის. თავი ორი კითხვა მაშინ ზვიგენ. რაგბზე ისმის ორი კითხვა რა. რაგბი მოხილების თამაშია თუ გამართულების? და მეორე კითხვა არის მე რა ჩქარი, მაგრამ ჯერ ამაზე მივასახებ. მოხილების ვიტყვი მაშინ. და მაშინ რაგბი ანუ დაჯახების თამაშია თუ არიდების? ამ ორი კომპონენტის ნაზავია, ასე ვიტყვი. და რაგბი აბრაგანის თამაშია თუ შეცურების? ეგ სასახად შეცურების. აი ამ ოპტიმისტური ნოტით დაგემშვიდავით. ეს სამი კითხვა იყო მომატყუე. მესამე კითხვა შემეცული. შეცურებული კითხვები ზვიგენასთან და ნიკოსთან ერთად. მადლობა. აქვე ბოდიშს მოგიხდით, რა ვილაპარაკეთ თუ მახსოვდეს ახლა ერთი სიტყვა და ნიკომ დამეჭირა და შევიტახდა ერთრაოდიან ბრძოლაზე და სამრაოდიანი ბრძოლა გამიჩნდა და ეხლა საჩემპიონი მე-5-საც დავლიშნოთ. არა, აღარ შემიძლია და ნოკაუტში. კამარი არ გაქვს ფოტაშერეშ. არ ვიცი, მე უკვე ის ხელს მაგედაზე ვაბრახუნებ დანებების ნიშნად. გიყვარდეთ ნიკო და პატივს სცემდეთ. ზვიგენა უფრო მედიერად.